Stilam ștobisă, Sakartvelo dghes 7 martie auqurebt kuriers 8 saatze. ITB Berlini 2023-ს Germaniaში Sakartvelo masprinzlobs საერთაშორისო გამოფენაზე ქვეყანა პრემიერ-მინისტრმა წარადგინა. Irakli Gharibashvili სიტყვით გამოსვლისას ქვეყნის უწყვეტ ტრადიციებზე, კულტურაზე, ისტორიასა და იდენტობაზე ისაუბრა. Მთავრობის მეთაურმა ხაზი გაუსვა იმას, რომ Sakartvelo ჯერ კიდევ ანტიკურ ეპოქაში დასავლური ცივილიზაციის მნიშვნელოვანი კერა იყო და გეოპოლიტიკურ გზაჯვარედინზე მდებარეობდა. პრემიერმა ისაუბრა ქვეყნის მთავარ სავიზიტო ბარათზე, სტუმართმოყვარეობასა და დაუმარცხებელ თავისუფლების მოყვარე ქართველი ერის ხასიათზე. Germania მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში 3 დღის განმავლობაში იქნება. Ამ პერიოდის განმავლობაში ბერლინის გამოფენა 180 ქვეყნიდან 3000-ზე მეტ ვიზიტორს მიიღებს. Dear friends, we are extremely honored to host you all. ჩვენთვის დიდი პატივია გიმასპინძლოთ საქართველოს სახელით. კავკასიის რეგიონში, ევროპისა და აზიის გზაშესაყარზე მდებარე ჩვენი ქვეყანა 1000 წლეულების განმავლობაში მრავალი ცივილიზაციის ეპიცენტრი, დიდი იმპერიების სამიზნე, ხშირად მათ შორის დავის საგანი იყო. აქ კაცობრიობის ისტორიის ყველა პერიოდია წარმოდგენილი. იგი ყალიბდებოდა და იცვლებოდა მუდმივ ბრძოლაში, განვითარებისა და თავისუფლებისკენ სწრაფვაში და ამავე დროს სხვა კულტურებთან აქტიურ ურთიერთქმედებაში. Სწორედ ამ კულტურათა თანამშრომლობამ წარმოშვა საქართველოში ის ინტერკულტურული ტოლერანტული ბუნება, რომლითაც ასევე ამაყობთ ქართველები. საქართველო გამორჩეულია თავისი ბუნებითაც. ძნელად მოიპოვება ტერიტორია, სადაც მსგავსი ბუნებრივი მრავალფეროვნება და უწყვეტი კულტურაა. ამ მცირე ტერიტორიაზე არის დედამიწის ზედაპირზე არსებული ჰავის თითქმის ყველა ზონა, დაწყებული სუბტროპიკულიდან, დამთავრებული მარადი თოვლისა და მყინვარების ზონით. ასეთ გარემოსა და ისტორიულ პროცესში ჩამოყალიბდა ქართული ტოლერანტული, ყველა კულტურისა და განსხვავების პატივისმცემელი ჩვენი იდენტობა და კულტურა, ქართველი ადამიანის ხასიათი. Ძალიან ცოტა ქვეყანაა მსოფლიოში, რომელსაც სახელმწიფოებრიობის 3000-წლოვანი ისტორია და მრავალათასწლიანი ეროვნული კულტურა აქვს. ეს კულტურა მსოფლიო ცივილიზაციის ერთ-ერთი უდიდესი მონაპოვარია და თავად კაცობრიობასავით ძველია. დიახ, ჩვენი ისტორია უხსოვარ დროში იწყება. ევრაზიის ტერიტორიაზე ადამიანის უძველესი წინაპარი საქართველოშია აღმოჩენილი. ალბათ ყველას ხსმენიათ ჰომო ჯეორჯიკუს, პირველი ევროპელების შესახებ, რომლებიც ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე თითქმის 2 მილიონი წლის წინ ცხოვრობდნენ და სათავე დაუდეს თანამედროვე ევროპის მოსახლეობას. საქართველო გეოპოლიტიკურ გზაჯვარედინზე მდებარეობდა და მის კონტინენტთა შორის შემაერთებელი ხიდის ფუნქციას ცენდა აბრეშუმის გზა. საქართველოში ერთმანეთს ხვდებოდა ევროპა და აზია, აღმოსავლური და დასავლური ცივილიზაციის ნაკადები. ქვეყანა ორი სამყაროს კულტურათა თვითმყოფად ნაზავად იქცა. მოგვიანებით ანტიკურ საფუძველზე ჩვენ ერთ-ერთი პირველნი ვამკვიდრებდით ქრისტიანობას, რომელიც თანამედროვე ევროპის უმთავრეს ღირებულებებს საფუძველს წარმოადგენს. ჩვენმა ქვეყანამ ერთ-ერთმა პირველმა აღიარა ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად, ხოლო მეოთხე საუკუნეში უკვე ქართულად იყო ნათარგმნი სახარება. ქართული ანბანი მნიშვნელოვანი ცვლილებების შედეგად სამი სახის დამწერლობად ჩამოყალიბდა, რომელიც იუნესკომ კაცობრიობის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნაწილად აღიარა. ჩვენ მცირერიცხოვან, მაგრამ წარსულით ამაყ, თავისუფლების მოყვარე და უმარცხებელ ქართველ ერთს წარმოადგენთ. ჩვენი ქვეყნის სავიზიტო ბარათი და ამავე დროს კაცობრიობის კულტურული მონოპოლარია მრავალხმიანი სიმღერა. ქართულ პოლიფონიაში განსახიერებული ადამიანის ყველაზე დიდი ღირსებები, თითოეული ინდივიდის თავისუფლება და უნიკალურობა და ამავე დროს სხვისადმი პატივისცემა, სოლიდარულობა და ჰარმონიული თანაცხოვრებისკენ სწრაფვა. ალბათ ქართული სული ყველაზე თვალსაჩინო ჩანს ჩვენს ცეკვებში, რომლებიც 1000 წლეულებში იღებს სათავეს. ყველა კუთხეს მისთვის დამახასიათებელი შრომის, ბრძოლისა თუ ყოფითი ქორეოგრაფია აქვს და ყველა მათგანი სიცოცხლისა და თავისუფლების სიყვარულითაა გამსჯავრდი. ალბათ ყველა თქვენგანი იცნობს საქართველოს როგორც ღვინის სამშობლოს. ჩვენ ვამაყობთ ამ ღვთაებრივი სასმელის დამზადების 8000-წლოვანი უწყვეტი ტრადიციით, რაც არქეოლოგიური აღმოჩენებით დასტურდება. მსოფლიო სამეცნიერო საზოგადოება აღიარებს, რომ მეღვინეობის უძველესი კვალი დათარიღებული 8000 წლით სწორედ საქართველოს ტერიტორიაზე იქნა აღმოჩენილი, საიდანაც ის შემდეგ გავრცელდა მთელ მსოფლიოში და უდიდესი გავლენა იქონია სოფლის მეურნეობის, ხალხთა კულტურის, ბიოლოგიის, მედიცინისა და ზოგადად ცივილიზაციების განვითარებაზე. სწორედ ამიტომ გამოცხადდა იუნესკოს მიერ ქვევრის ღვინის დაყენების ტრადიცია მსოფლიო არამატერიალური კულტურის ძეგლად. დიდ ტრადიციებზე იზრდებოდა, ეფუძნებოდა და აგზარებდა თანამედროვე საქართველოს შემოქმედებითი ყველა თაობა. ჩვენი დიდი განმანათლებლები, სულხან საბა და ვახტანგ მეექვსე, დიდი რეფორმატორი და ევროპული მოდერნიზაციის მოთავე მეფე ერეკლე მეორე, მოგვიანებით ილია ჭავჭავაძე, ევროპული საგანმანათლებლო სისტემის დამკვიდრებას ისახავდა მიზნად ივანე ჯავახიშვილი, რომელმაც 1918 წელს კავკასიაში ერთ-ერთი პირველი უნივერსიტეტი დააფუძნა. ის გახდა ქართველ ინტელექტუალთა ევროპასთან დამაკავშირებელი ხიდი. ამ ტრადიციების პირმშოა ქართული მეცნიერება, სოფლიო კულტურის საგანძურის ნაწილია თანამედროვე ქართული თეატრი, კინო, საოპერო და საბალეტო ხელოვნება, სახვითი ხელოვნება, მწერლობა და პოეზია.
Irakli Gharibashvilma ITV Berlini 2023-ის ოფიციალური გახსნისას რეგიონში არსებულ საფრთხებსა და რუსულ ოკუპაციაზეც ისაუბრა. მთავრობის მეთაურმა ხაზი გაუსვა იმას, რომ ევროპულ ოჯახში გაწევრიანება ქართველი ხალხის ურყევი არჩევანია და ხელისუფლების მიერ ყველაფერი კეთდება მიზნის მისაღწევად. We are rightly proud of the 1918 first. Სამართლიანად ვამაყობ 1918 წელს საქართველოს პირველი რესპუბლიკის მონაპოვრით, რომლის კონსტიტუცია მსოფლიოში ერთ-ერთი სანიმუშო სახელმწიფოებრივი მოწყობის მთავარ დოკუმენტად ითვლება. პროგრესული დემოკრატიული წყობით, რომელმაც მეოცე საუკუნის დასაწყისში მსოფლიოში ერთ-ერთმა პირველმა გაუქმა სიკვდილი დასჯა და ადგინა სიტყვის, გამოხატვისა და რწმენის თავისუფლება, გარანტიცა ეროვნულ უმცირესობათა უფლებები და ადგინა ქალთა და მამაკაცთა პოლიტიკური, სამოქალაქო, ეკონომიკური თანასწორობა. Მინდა აღნიშნო, რომ 1918 სწორედ გერმანია იყო პირველი სახელმწიფო, რომელმაც დე-ფაქტო აღიარა საქართველოს დამოუკიდებლობა, ხოლო 1992 წელს ერთ-ერთი პირველთაგანი, რომელმაც აღიარა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა. გვიამაყება ისიც, რომ ევროპის ერთიანობის იდეის ერთ-ერთი ავტორი, ევროკავშირისა და მისი კონსტიტუციის თანაშემოქმედი, ჩვენი თანამემამულე მიშელ მუსხელიშვილი იყო. ფიქრობ, ეს ყველაფერი ცხადყოფს, რომ ქართველები არა მხოლოდ ნაწილი, არამედ თანაშემოქმედნი ვიყავით თანამედროვე ევროპული ცივილიზაციისა. ქართული გამოთქმა ამბობს: სტუმარი ღვთისა. ჩვენთან სტუმარი უფლისა ჩუქრად მიაჩნიათ და ყველაფერი საუკეთესო მისთვის ემეტებათ. ქართული ლიტერატურის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწარმოები, დიდი ქართველი მწერლისა და პოეტის ვაჟა-ფშაველას სტუმარ მასპინძელი სწორედ ამ ტრადიციას დაუწერელ, მაგრამ ყველასთვის სავალდებულო წეს აღწერს. რა თქმა უნდა, სტუმართ მოყვარეობა ყველა ხალხისთვისაა დამახასიათებელი, მაგრამ ქართველისთვის იგი იდენტობის განსაზღვრელი, ხელშეუხებელი, დროისა და გარემოებების ცვლილებების მიუხედავად მუდამ ცოცხალი ტრადიცია. ქართული ხასიათის ეს უნიკალური თვისება არსად გამქრალია ისტორიის ყველაზე რთულ დრამატულ პერიოდებშიც კი. დღეს ჩვენ განსაკუთრებული როლი გვერდგო, ჩვენ სტუმრად ვართ ევროპაში და ამავდროულად გმასპინძლობთ საქართველოს სახელით. ეს ჩვენთვის უდიდესი პატივია. ქალბატონებო და ბატონებო, მოწვეულო სტუმრებო, სურს ჩვენი ქვეყნის სახელით მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის და გითხრათ ევროპის თავისუფალ ერთა ოჯახის წევრობისგან სწრაფისას. ჩვენ მდიდარი და უნიკალური ისტორია და კულტურა გვიმაგრებს ზურგს. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენი ქვეყნის 20% რუსეთის მიერ არის ოკუპირებული და დგას უამრავი გამოწვევის წინაშე, საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა ევროპაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი ვიზიტორისთვის, რომელიც მობრძანდება ჩვენს ქვეყანაში. და დღეს საქართველოს ეკონომიკა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდია, ყველა იმ გამოწვევის მიუხედავად, უკრაინაში მიმდინარე დამანგრეველი რუსეთის მხრიდან გაუმართლებელი ომის მიუხედავად. დღევანდელი საქართველოს ხელისუფლება და ხალხი ყველაფერს ვაკეთებთ ჩვენი მიზნის მისაღწევად. დღეს, როდესაც ევროკავშირის საბჭომ აღიარა საქართველოს ევროპული პერსპექტივა, ჩვენ ისე ახლოს ვართ ჩვენ ცივილიზაციურ არჩევანთან, როგორც არასდროს. ახლა თითოეული ქართველი ძალისხმევა მიმართულია იმისკენ, რომ მალე დადგეს დღე, როდესაც ევროპის რუკაზე საქართველო საბოლოოდ დაიმკვიდრებს ადგილს, რომელსაც ჩვენი ისტორიითა და კულტურით, ჩვენი წარსულითა და თანამედროვეობით ვიმსახურებთ. დღე, როდესაც თქვენთან ერთად ამაყად ვიტყვით, ევროპაში ჩვენ მასპინძლები ვართ. კიდევ ერთხელ მსურს მადლობა გადავუხადო გერმანიის მთავრობას, ვიცე-კანცლერს, ქალაქის მერს, ორგანიზატორებს ჩვენი აქ მოწვევისათვის. ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში ჩვენს ორმხრივ ურთიერთობებს უპრეცედენტო დინამიკა აქვს, რისი ნათელი დადასტურებაცაა დღეს ჩვენი მასპინძლობა ამ ღონისძიებაზე. მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ტურისტული გამოფენა ბერლინში ქართული გალა კონცერტით გაიხსნა. მასში საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრი, სუხიშვილის ქართული ნაციონალური ბალეტი და ანსამბლი რუსთავი მონაწილეობდნენ. მანამდე კი მეწვეულ სტუმრებს სიტყვით გერმანიის ვიცე-კანცლერმა და ბერლინის მერმა მიმართეს. რობერტ ჰაკენბაკმა აქცენტი გააკეთა საქართველოს დასავლეთისკენ სწრაფვაზე და თქვა, რომ საქართველოს ელოდება ევროპა. მანვე გაიხსენა 2008 წლის მოვლენები და ისაუბრა იმაზე, რომ საქართველომ რუსეთის მხრიდან უკვე განიცადა ის, რის წინაშეც ახლა უკრაინა დგას. I'm here therefore very very glad. მოგუსმენდი გამოსვლებს და საქართველოში რომ ვიმოგზაური ამაზე მოგვიანებით. კიდევ ვიტყვი, იცით რა მახსოვს, მე მგონი კოვიდის პერიოდი იყო. 2008 წლის მოვლენები გავიხსენე. მე ვიცი რომ საქართველომაც განიცადა ის, რაც უკრაინას უდგას ახლა წინ. თქვენს ქვეყანაში 4 წლის წინ ვიმყოფებოდი და ძალიან შორეული წარსული მეგონა. არადა დაბრუნდა მსოფლიოში იგივე აგრესია. უნდა გავიაზროთ ეს მოვლენები. როდესაც ვიაზრებთ რუსეთმა რაც გააკეთა საქართველოში, ალბათ იყო ის ნიშანი, რომელმაც აჩვენა რომ
რუსეთის ლიდერი, იქცათ ირანად. Ჩვენ ყველანი ვხედავთ, რომ დღევანდელი პრობლემები, რაც უკრაინაში ხდება, დაიწყოს საქართველოში. Მინდა დავუბრუნდე საქართველოს საკითხს, ჩვენს განსაკუთრებულ სტუმარ წლევანდელ ღონისძიებაზე. Უკვე ვახსენე, რომ თქვენს ლამაზ ქვეყანაში ვარ ნამყოფი. Როცა გავიგე ქართული ფრაზები ჩემი კოლეგისგან, გამახსენდა ის ტკბილი ჟღერადობა. Ძალიან ლამაზი დამწერლობაც გაქვთ. Შეუძლებელია მისი წაკითხვა უცხოელისთვის, მაგრამ ძალიან ლამაზია. Პირველი მსოფლიო ომის შემდეგ საქართველო ყოფილა ის ქვეყანა, რომელმაც დემოკრატიას ჩაუყარა საფუძველი და გერმანელი დემოკრატები საქართველოში ჩავიდნენ იმისთვის, რომ ესწავლათ საქართველოსგან რა უნდა გაეკეთებინათ და მას შემდეგ მალევე მოხდა საქართველოს ოკუპაცია საბჭოთა კავშირის მიერ. 1918-21 წლებზე მაქვს საუბარი. Მე თბილისშიც ვარ ნამყოფი. ვიცი, რომ საქართველოს უნდა ევროპისკენ სვლა და საქართველოს ელის ევროპა. Ძალიან მიხარია, რომ საქართველო არის წლევანდელი ღონისძიების მასპინძელი ქვეყანა. განსაკუთრებით მოგესალმებით თქვენ, ბატონო ირაკლი. საქართველოსა და ბერლინის ძალიან ბევრი რამით მსგავსება ცხადყოფს და მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ისტორია გაგვაჩნია ურთიერთობის. საქართველო იყო განსაკუთრებული სტუმარი 2018 წელს ფრანკფურტის წიგნის გამოფენაზე და ძალიან ბევრი რამ გაკეთდა ამ მიმართულებით. ახლა მაქვს საშუალება, რომ ამ საოცარ ქვეყანას კიდევ ერთხელ გავეცნო და მაქვს ძალიან დიდი სურვილი და მოლოდინი ამისა. ასევე მე მინდა, რომ ქართველებმა, საქართველოდან ჩამოსულმა სტუმრებმა ბერლინში თავი ისე იგრძნონ, როგორც საკუთარ სახლში. ჩვენ ძალიან ბევრი რამის შეთავაზება შეგვიძლია, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ისეთი თვალწარმტაცი მთიანი ბუნება გვაქვს, როგორიც საქართველოშია. მაგრამ ბოლო ღონისძიების შემდეგ, კორონა პანდემიის შემდეგ, ომის გამო ჩვენ ძალიან ბევრი რამ ვიწუნიეთ. ჩვენი საზოგადოება ძალიან დამძიმდა, მაგრამ ბევრ ქვეყანაში გაერთიანდა ხალხი, რომ სოლიდარობა გამოეჩინა უკრაინის მიმართ. ITB ბერლინი გამოფენის ოფიციალური მასპინძლის საქართველოს გალა მიღება სოციალურ ქსელში ეხმიანება და გამოუგნებლად აფასებს. უბრალოდ ვაუ, უსასრულო ქართული კულტურა მევენახეობის საწყისებიდან თანამედროვე ავანგარდულ ხელოვნებამდე. რა შთამბეჭდავი მოგზაურობაა კავკასიის ქვეყნის კულტურულ და ეთნიკურ მრავალფეროვანებაში. გაუგნებულები ვართ აღმოჩენით საქართველოს უსაზღვრო სტუმართმოყვარეობა აღმოაჩინეთ მომდევნო სამ დღის განმავლობაში საქართველოს შთამბეჭდავ პავილიონში, წერია ITB ბერლინის ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე. Აგენტების ამერიკული კანონის პროექტების პირველი მოსმენით პლენარულ სხდომაზე გატანა ხუთშაბათი გეგმება, რის შემდეგაც ისინი ვენეციის კომისიას გადაეგზავნება. Მანამდე კი დღეს, ხოლო პერიოდის ყველაზე ხმაურიან საკითხებზე ბიუროზე იმსჯელებენ. Ამის შესახებ განცხადება ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარემ დღის ბოლოს უმრავლესობის ხდომის დასრულების შემდეგ გააკეთა. მამკომდინარაძემ კიდევ ერთხელ განმარტა, რომ კანონპროექტების მიზანი მხოლოდ გამჭვირვალობაა. მისივე აზრით, ინიციატივის მოწინააღმდეგეები შიშობენ, რომ მათ რევოლუციურ მიზნებს გამჭვირვალობის შემთხვევაში აღარ დააფინანსებენ. როდესაც ჩვენ აგინე პატრიარქს უკაცრავად, რომ ამის თქმაც კი მიწევს და ქართულ ეკლესიას და შენ ქართული სახელმწიფოს ქაოსში ჩათრევა გინდა რევოლუციურ სცენარში და ომში ჩართვა გინდა და ამის კამპანიას აძლიერებ და გაორმაგებულ ენერგიას ვიცით, რომ გაორმაგებული ფინანსები ჭირდება, ჩვენ ვეუბნებით მათ, რომ ეხლა აძიქით და ვინაფინანსებს ამ ყველაფერს, იმას კი არა კეთილშობილურ მიზნებს. აი ამ ყველაფერს ვინაფინანსებს, ამისი გამჭვირვალობა უზრუნველყო. კეთილშობილური გავლენების და კეთილშობილური მიზნების გამავრცელებელი ქვეყანაში არ შეწყვეტს არავის დაფინანსებას არც ბენეფიციარი დონეზე და არავის დონეზე, რადგან მხოლოდ გამჭვირვალობის მიზანი და ის, რომ უბრალოდ უნდა დადეკლარირდეს ეს ყველაფერი, ამ კეთილშობილურ მიზნებს ვერ შეუშლის ხელს. ერთადერთი საფრთხეა ბრჭყალებში და არა ჩვენი ქვეყნის, არამედ მათთვის, ვინც ფულისთვის იბრძვის, დიდი ფულისთვის, მილიონობით დოლარზეა საუბარი, ის, რომ შეიძლება აღარ დაუფინანსონ მაგალითად ეკლესიის წინააღმდეგ კამპანია, იმიტომ რომ ამის უკან დგომა შეიძლება ხვალ არავის მოუნდეს. აი ეს არის და ეს მთელი ფილოსოფია ამ ნეგატიური სპეკულაციური პიარ კამპანიის, რომელშიც ჩათრეულიყავთ ჩვენი საზოგადოების გარკვეული ნაწილი. კონკრეტული შედეგი დასრულდა გუშინ დღის ბოლოს ოპოზიციასა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შორის შეხვედრა. მიღებულია გადაწყვეტილება საკოორდინაციო საბჭოს შექმნის შესახებ. შეხვედრის მონაწილეების განმარტებით მასში გაწევრიანდებიან პროდასავლური პოლიტიკური ძალები, არასამთავრობო სექტორი და ყველა ის პირი, რომელიც ფიქრობს, რომ საქართველოს ევროპული მომავალი საფრთხეშია. ოპოზიციაში კიდევ ერთხელ აცხადებენ, რომ ხალხის ძალის მიერ ინიცირებული ორივე კანონპროექტი საქართველოს ევროპული გზის საბოტაჟია და ყველა თანამოაზრეს დღეს დილიდან კვლავ საკანონმდებლო ორგანოსთან ელოდებიან. ჩვენ გვაქვს
გვექნება და გავაგრძელებ ძალიან წიჭიდრო კოორდინაციას არასამთავრობო სექტორთან და ყველა იმ ადამიანთან, ვინც ვერთიანდებით ევროპისთვის. Საქართველო unda იყოს ევროპის ნაწილი და ამაში ვერთიანდებით ყველა ეს ერთი. Ჩვენ გავაგრძელებთ ბრძოლას პარლამენტის შიგნით, გავაგრძელებთ ბრძოლას პარლამენტის გარეთ. Პროტესტს ექნება სხვადასხვა ფორმები. Ეს იქნება მულტიფუნქციური პროტესტი. Ქუჩაშიც, პარლამენტშიც, საერთაშორისო ტრიბუნების გამოყენებით, საერთაშორისო მედიის დიპლომატიური არხების გამოყენებით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გავაკეთეთ, გავწევთ მაქსიმალურ ძალისხმევას, რომ საქართველოს თითოეულ მოქალაქემდე მივიტანოთ ინფორმაცია იმ საფრთხის და მავნებლობის შესახებ, რაც დაგეგმა ამ კანონით ქართულმა ოცნებამ. Opoziției გეგმებსა და მიზნებზე მართველი გუნდის წარმომადგენლებმა დამატებითი განმარტებები გააკეთეს დღის ბოლოს. Უმრავლესობა ოპოზიციის პროტესტის მთავარ მიზნად რევოლუციური სცენარის განვითარებას ასახელებს. Როგორც ქართულ ოცნებაში განმარტავენ აგენტების ამერიკულ კანონ პროექტებზე, რუსულის წოდება მხოლოდ პიარის ნაწილია, რათა საზოგადოებას შეცდომაში შეიყვანონ და საპროტესტო მუხტი გააღვივონ. Ფრაქცია ქართულ ოცნების თავმჯდომარე განმარტავს, რომ ტყუილზე დაფუძნებული არგუმენტებით რევოლუციის მოწყობა შეუძლებელია. Შეუძლებელია რაიმე სახის პროტესტი თავისი შედეგით იყოს უზრუნველყოფილი ტყუილის შედეგად. Თეთრი ჩავზე რა წერია, ეს არის ამერიკული კოპირებული ვერსია. Და მაინც ეძახიან ამას რუსულ კანონს, ამის საფუძველზე არ შეიძლება რეალური საბოლოო პროტესტი წარმოიშვას. Ჩვენ ყველანი ვხედავთ რეალურად რისთვის ჭირდებათ მათ დაფინანსებაც. Ხალხის პროტესტის მუხტიც და ამავე შემდეგ მათ დაანონსეს რევოლუცია, რომელსაც ბუნებრივია ხა ასეც უკვე შემდგარ ქვეყანაში ვერ მიაღწევენ. Მამუკა მდინარაძემ ეს განცხადება უმრავლესობის ხდომის დასრულების შემდეგ გააკეთა, სადაც ერთ-ერთი მთავარი საკითხი სახალხო დამცველის პოსტზე ლევან იოსელიანის კანდიდატის განხილვა იყო. Ფრაქციის თავმჯდომარის განმარტებით რამდენიმე დეპუტატს განსხვავებული მოსაზრება ჰქონდა, თუმცა საბოლოოდ მართულმა გუნდმა იოსელიანის მხარდაჭერის გადაწყვეტილება მიიღო. მოქალაქეების ერთ-ერთი ლიდერის კანდიდატურა ომბუდსმენის თანამდებობაზე დღეს პლენარულ სხდომაზე გადის. იოსელიანს ემხრობა ოპოზიციის დიდი ნაწილიც. Რამდენიმე დეპუტატის მხრიდან შენიშნა გამოითქვა, რომ პოლიტიკურად მიკერძოებული ადამიანი არ და ვერ უნდა იყოს კანდიდატი და შესაბამისად შემდგომში სახალხო დამცველი და აგრეთვე გაიხსენეს რამდენიმე განცხადება მის მიერ წარსულში გაკეთებული, რომელსაც მეც ვადასტურებ, კი ბატონო, არ იყოს შეიძლება რელევანტური, მაგრამ მას თავისი პოლიტიკური პოზიცია აქვს და ჰქონდა. მაგრამ მხოლოდ ეს არგუმენტები ფიქრობთ ყველანი ერთად, საბოლოოდ ამაზე შევთანხმდით, რომ არ არის საკმარისი, რომ მის კანდიდატურაზე უარი ვთქვათ და საბოლოო ჯამში შევთანხმდით, რომ საპარლამენტო უმრავლესობა ლევან იოსელიანის კანდიდატურას ხარს დაუჭერს სრული შემადგენლობით. პიროვნებასთან დაკავშირებით, მის პროფესიონალიზმთან დაკავშირებით კითხვები არავის ქონია და მთავარი ფაქტორი გარდა მისი პიროვნული ასე დახასიათებისა იყო ის, რომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ შესრულდეს ევრორეკომენდაციის ის პუნქტი, რომელიც სახალხო დამცველის არჩევას შეეხება. ასე იყო კურიერი 8 საათზე, მე 9-მდე გემშვიდობებით თრაფით.